gon' do this. მშენებელი ვარ პოლიტექნიკური, როგორც ყველა მომღერალი საქართველოში. ისევ მუსიკოსი ვიქნები, არა მარტო მომღერალი ვარ, მუსიკოსი ვარ, ასე ვფიქრობ რა. ალბათ ბავშვობაში მინდოდა კოსმონავტი გამოსულიყავი, როგორც იური გაგარინი, როგორც ყველა ბავშვი. რაც ჰობი ალბათ ეს მუსიკაა რა, ალბათ და პროფესიად მერე იქცა და ისე ჰობი მუსიკაა ჩემთვის. და სპორტი მიყვარს, საერთოდ ფეხბურთი მიყვარს, მაგრამ სამწუხაროდ ახლა აღარ შეიძლება ჩემთვის თამაში. ხარებ თამაშობდი ხოლმე. აი ვიცით მაღაზი არ მიფიქრია არასოდეს. ალბათ ბევრ რაღაცაზე ვნანობ, მაგრამ ესე განსაკუთრებულად რომ ახსნავ ახლა ვერ ალბათ ქცევებით, თავისი ქცევებით ესე რა აი მე შენ მიყვარხარ და რაღაც ესე არა, მაგრამ რაღაც და ისეთ რაღაცას გავაკეთებდი, რომ ვაგრძნობინებდი იმ ადამიანს, რომ არ არის ჩემთვის უცხო ის. როცა ეს ტყუპები გაჩნდნენ, ჩემ შვილები რო გამიჩნდათ, ბიჭი და გოგო ტყუპები, მაშინ ვიყავ ბედნიერი. მაგრამ ისე ყოფილვარ ბედნიერი, როცა ბედნიერი ვარ, აბარა ცოცხალი ვარ და ამ ქვეყანაზე დავდივარ. ესეც ბედნიერებაა. რა ქალი ჩემთვის არის როგორც დედა პირველ რიგში. ჩვენ მამაკაცებით ქალისგან ვართ, ხო? დედა, რა თქმა უნდა და ოჯახი და სილამაზე ალბათ რა თქმა. რა ვიცი, აი ყველაფერი მომწონს, ის პროცესი აი რაღაცნაირად მიყვარს ხოლმე დაждომა და დაკვრა რაღაცის. ჩემთვის ჩავიკეტები ხოლმე და უკრავ ხოლმე და ეს პროცესი მომწონს. რა ვიცი, ყველაფერს გავნიშნით, ყველაფერს გულთან ახლოს მიმაქვს ყველაფერი. რა თქმა უნდა, იმას განვიცდი ახლა, რომ ესეთი მდგომარეობაა ხალხს შენ ამდენი მათხოვარია. ჩემ ქალაქში, ჩემ ქვეყანაში, ამას მე განვიცდი, რა თქმა უნდა. და მე კარგად ვერ ვიქნები, თუ როცა სხვა იქნება ცუდად. რა თქმა უნდა, ეს ბედნიერება არ იქნება და რა ვიცი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი გამოსწორდება. ჭორების. არ მჯერა, იმიტომ მე თვითონ თუ არ დავწმუნდი, არასოდეს არავისზე არაფერს არ ვიძახი, უკვე 52 წელია. საერთოდ არ მიყვარს, როცა ვიღაცაზე რაღაცას ლაპარაკობენ და არ იციან და ვიღაც ჭორებიდან გამომდინარე ლაპარაკობენ. რა ვიცი, მე მგონი არაკაცურია მე როგორც ვფიქრობ რა ესეთი რაღაცა. ბავშვობიდან არ მიყვარდა ესეთი ხალხი. ჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება. ნუ აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს რთული პერიოდი იყო, 90-იანი წლები ეს სამოქალაქო ომი იყო, რაღაც ეს რთული პერიოდი იყო ყველასთვის და მე მგონი ეს პერიოდიც გავიარეთ. და რა ვიცი, შენარჩუნება უნდა ამას ყველაფერს რა. და უნდა გვიყვარდეს ერთმანეთს, ზიზღი არ უნდა იყოს ერთმანეთის. და მაშინ მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ტკივილი, საერთოდ ტკივილის არ მეშინიას. აი ის რო ტკივა რაღაცა, იმის არ წუწუნებ ხოლმე რომ ტკივა. მით უმეტეს იმდენი ოპერაცია მაქვს გადატანილი. და რა ვიცი, ტკივილი ის არის, რომ აი მაშინ იმ შეკითხვა იყო იმ წინა შეკითხვაშიც გიპასუხეთ, რომ აი ტკივა ეს როცა ვიღაცას რაღაცა უჭირს და შენ რო ვერ ეხმარები, გინდა რომ დაეხმარო, მაგრამ ვერ ეხმარები, მაგრამ და ამიტომ მაშინ გული ტკივა რა, რაღაცნაირად. ჩემი აზრით ეს არის მონიკა ბელუჩი რა, მართლაც რა, ჩემის მართლაც პირველ ადგილზე დგას იმ ქალებს, ბევრია ძალიან, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ მანდილოსთან ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან აი ახლაც გავიცნობდი რამე რო იყოს. რა ვიცი, მე ფეხბურთი მიყვარს და
საუკეთესოები ყოველთვის ჩვენ გვყავდა დაწყებული ბორის პაიჭაძედან, მიშა მესხიდან და რა ვიცი დამთავრებული ყველამ ჩამოვთვლი რა დავით ყიფიანი, შენგელია, მთელი დინამო თბილისი. მე მგონი ეს ესეთი გუნდი მე მგონი ევროპაში არ იყო როგორც ეს და ესეთი ფეხბურთელები. და რა თქმა უნდა მე თაობა კიდე ქინკლაძე და ასე შემდეგ ქეცბაია და უფრო ჩვენი თაობა ძალიან საუკეთესოები არიან რა მე ესე ვფიქრობ. არანაკლები აი ხო ვარსკვლავებად რო თვლიან იმაზე ნაკლებიც არ ყოფილან ისინი ჩვენი ფეხბურთელები. და რა თქმა უნდა სხვა სპორტში ჭიდაობაშიც და ასე შემდეგ საუკეთესო ლევან თედიაშვილი მინდა აღნიშნო. ლეგენდა ადამიანი და ბევრი ძალიან არ მიწყენენ ახლა რომ ყველას გვარებს არ ვერ ვასახელებ. იმიტომ იმდენი არიან რომ მე მგონი ეს ამ გადაცემის დრო არ გვეყოფა რომ ჩამოვთვალოთ. სულ თან დამაქვს ახლა ჯვარი რა თქმა უნდა აი ეს სალმონი საათი კიდე მე სხვა ნივთები სამაგა რა თქმა სიგარეტი და რა ქვია სანთებელ ზოგჯერ დილა არის საღამოს იმიტომ ზოგჯერ დილით მოვდივარ სახლში და მე მთელი დღე მძინავს და საღამოს ვიღვიძებ და ეს არის ზოგჯერ ასე ხდება და უმეტესად ხდებოდა ხოლმე ჩემ ცხოვრების მანძილზე, იმიტომ რომ ჩვენ ღამის ცხოვრებით ცხოვრობდით. ჩვენ მუშაობთ მაშინ მუსიკოსები, როცა ყველა ისვენებს და ვისვენებთ მაშინ, როცა ყველა მუშაობს. და აქედან გამომდინარე, რა ვიცი მე ბავშვობიდან მე მგონი აი მე მინდა რომ აი დღევანდელ ბავშვებს უსულო რომ როგორც ჩვენ ბავშვობა ქონდა, ხო, ჩვენ თაობას ჩვენ ძალიან მაგარი ბავშვობა ქონდა. ჩვენ არ გვინახე არც გაჭირვებული, არც ქუჩაში, არც დავარდნილი. და უფრო სხვანაირი ბავშვობა ქონდა, რომ მატერიალურადაც ყველა კარგად ცხოვრობდა. და სიყვარული იყო. რა თქმა უნდა, მე ხლა იმიტომ კი არ ვიძახი რომ მე ჩემ ბავშვმა დღესაც იგივე გრძელდება ყველა დროს თავისი მოაგდა იქაც იგივე ხდება მე მგონი უბრალოდ კარგი იქნებოდა რომ ეს არ ყოფილიყო აი ბავშვები ამას არ ხედავდნენ. ხოდა ჩემი მეგობრები ბავშვობის მეგობრები იცით არ უსმენ ხოლმე ასეთ ალბათ რაღაც რა თქმა უნდა ჭორაობდნენ მაგრამ აი ცუდი არ გამიგია მართალი რომ გითხრათ. რომც გავიგო შეიძლება მაგრად რა ვიცი მეწყინოს. რა თქმა უნდა მქონია. მაგრამ რა თქმა უნდა ეს უნდა გადავიტანოთ და გადავიტანე. თვითფრინავის. არ მეშინია ახლა უბრალოდ რა აი შიში არ არის ეს რაღაცნაირად ადრე არ მეშინოდა და ახლა რომ ჩემ თავზე არ ვფიქრობ უბრალოდ რა ჯერ არ მივხვდარ იმიტომ წინ გასავლელი მაგზე გზა კიდევ მე მგონი ეს არ ვიცი მე როგორ უნდა ვთქვა ალბათ ჩემ მეგობრები იტყვიან ამას მე როგორი ხასი მაგრამ მე მგონი არა მაქვს ცუდი ხასიათი ყველა ადამიანში ვეძებ კარგს ცუდს არ და ცუდი თვითონ როცა გამოჩნდება იმასაც მივხედავთ მე არ ვიცი არ დავკვირვებულ ვარ მაგას ჩვევარა მე აღნიშნე რომ მიყვარს ეს პროცესი დაკვრა და რაღაცას რომ მოусმენ მაშინ მინდება ხოლმე ან ცოტა ჭიქას რომ დავლევ მაშინ გიტარას ვიღებ ან პიანინოსთან ვჯდები აი ეს ჩვევა მაგ ძალიან ეს რა თქმა უნდა სასიამოვნოა როცა კარგ სიტყვიან ეს ჩემთვის სტიმულია და ვცდილობ რომ კიდევ უფრო კარგი ვიყო და არა მაქვს უფლება რომ რაღაცა ცუდი ჩავიდინო იმიტომ რომ როცა შენ ადამიანს უყვარხარ და შენ გიყურებს ალბათ შენ იმას რაღაცა
მაგალითი უნდა მისცე და არ მინდა რომ პატარა ბავშვებმა რაღაც ცუდი მაგალითი მიიღონ ჩემგან და ამიტომ ვცდილობ რომ ყოველთვის იყო მართალი. ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, ახლა მე არ ჩამოვთვლი და უცხოელებიდან ალბათ კოპოლა არის, ფელინიც და იტალიელი რეჟისორები, ნინო უკვე როგორც ადრესო იტალიურ ფრანგულ ფილმებს უყურებდი და უფრო იტალიელი რეჟისორი, ფელინი რა თქმა უნდა, ეიზენშტეინს ვცემ პატივს როგორც და ქართველი რეჟისორებიდან ძალიან ბევრი რა თქმა უნდა. შენგელაის ფილმები მიყვარს ძალიან. იოსელიანის ფილმები, დანელიას ფილმები. გენიალური რეჟისორები არიან. ცისფერი მთები და ანუ წანშანი, მაგ ფილმს შეიძლება უყურო 100 ჯერ და კიდევ და დათა თუთაშხია მიყვარს ძალიან კარგი. ლოთქიბანიძის გადაღებული ყოველთვის უყურებ ხოლმე თავიდან და ახალ რაღაცას აღმოვაჩენ ხოლმე კიდევ. მე ვფიქრობ ეს ფილმი არის რაღაცა ცხოვრების ინსტრუქცია. საერთოდ ნაწარმოები ამერეჯიბის. ყვავილი ალბათ რამე ყაყაჩოა ალბათ. ვაფასებ ერთგულებას. ჩემთვის წარმატება დაიწყო ალბათ 84 წელი იყო. როცა სცენაზე გამოვედი ალბათ. წინა საუკუნეში. საერთოდ მე რო ვიძახი რომ ხობი იყო ჩემთვის ეს მუსიკა, მე პროფესიად იქცა. მაშინ იყო ანსამბლში უკრავდი და რაღაც ფესტივალებზე ვართ გამარჯვებულები, ბევრ ფესტივალზე და არ დავასახელებ, უკვე აღარც მახსოვს, მაგრამ იყო ეს დრო და წარმატება იყო, რა თქმა უნდა, როკ ფესტივალზე ვიყავით 99 წელში, დნეპროპეტროვსკში როკ ფესტივალი იყო საერთაშორისო, იქ გრან-პრი ავიღეთ ჩვენმა ჯგუფმა. ქართული სიმღერებით სხვათა შორის, საერთოდ მუსიკაზეც ვილაპარაკოთ, რომ მე საერთოდ როკმენი ვარ ბავშვობიდან, ბლუზიც მიყვარდა, როკიც და ესე როგორც იტყვიან ახლა, აი ამ საესტრადო სიმღერებს არ მღეროდი ხოლმე, მერე დავიწყე, მაგრამ სულით ვარ როკმენი და ბლუზი მიყვარს, რითმ ენ ბლუზი და დღესაც არ მომბეზდება ეს მუსიკა, იმიტომ ეს არის აქედან გამომდინარე რა. ყოველ დღე შეიძლება სხვანაირად იმღერო და სხვანაირად დაუკრა და რა შენ გამოხატავ შენს ემოციას, აი ეს სტილი გაძლევს აი ემოციის გამოხატვას და გადაცემას ხალხს. აი როგორ ვთქვა რა, როგორც თვითონ ჩათვლის საჭიროდ აი ესეთი დამახსოვროს და შემაფასოს თვითონ. მე არ ვიტყვი რომ რა თქმა უნდა მე ვეცდები რომ კარგი ვიყო და კარგი საქმეებით ვახსოვდე ხალხს და უყვარდე და როგორც შემაფასებენ მადლობელი ვიქნები.